სავარაუდოდ ესენი ელოდებოდნენ რომ ჩავარდებოდი ისტერიკაში, აი ესეთ ისტერიკაში თავი თვითონ რო ვარდებიან ხოლმე ქოცები და მოვითხოვდი რაღაცნაირად ეთყობა რაღაცა ხალხო მიშველეთ ეთყობა ამ შეძახილებს ელოდნენ ჩემი სახლიდან და ფიქრობდნენ რომ რაღაცა მე შესაბამისად რაღაცა ხალხის მობილიზება შეუწყობდი ხელს, რაც გამორიცხულია. იმიტომ რომ ხალხის მობილიზება იქნება იქ, სადაც საბოლოო ჯამში რუსი მთავრობა მაინც დაემხობა, ეგ მთავარი მობილიზება ქართულმა ოცნებამ უნდა იცოდეს, რომ მოხდება მაშინ როდესაც ქართველი ერი მისი უდიდებულესობა მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ რუსული მთავრობა უნდა დაამხოს. აი იქ იქნება მთავარი მობილიზება, ეს ერთი. მეორე, რაც შეეხება აქ, ხო, ყველაზე მეტი შესაბამისად რაოდენობა ადამიანებისაც არის აქ. საერთოდ ჩემი ძმის სახლში ჩხრეკა ისე ჩატარდა, რომ ვერც კი გავიგეთ, რომ დაასრულეს, შემდეგ გავიგეთ, რომ ჩატარდა. განსაკუთრებით აღსანიშნავია, რომ ჩემთან იყვნენ სუსის თანამშრომლებიც, სავარაუდოდ იმიტომ, რომ მე მაქვს ეჭვი, რომ ყველაზე მთავარი არის, მაგრამ ეს უფლება აქ ჩხრეკის ჩატარების უფლება აღებული აქვს 1 აპრილს. მე მიდევ სტატუსი, შეგიძლიათ Facebook-ზე ნახოთ, 2 აპრილს, რომ ნანუკა შენ სახლში შემოსვლას განიხილავენ, ძალიან კარგმა ადამიანმა მომწერა და ჩვენ უნდა დავიჯეროთ, რომ ჯერ კიდევ არსებობენ ისეთი ადამიანები სტრუქტურებში, რომლებიც ფლობენ ისეთ მნიშვნელოვან ინფორმაციას, მაგრამ მათ შეგვიძლია ჯერ კიდევ უწოდოთ კარგი ადამიანები. მომწერა, მე დავწერე კიდე სტატუსი იმის შესახებ, რომ ჩემს სახლში შემოსვლას აპირებდნენ. მაშინ ჩემი ინფორმაციით, ანუ ეს ინფორმაცია რადგან მართალი აღმოჩნდა, იმიტომ რომ ჩხრეკია ის ნებართვა გაცემული არის 1 აპრილს. ეხა უკვე ვადა გადიოდათ ამას, ამ უფლებას გადიოდა ვადა და შესაბამისად შემოვიდნენ. შესაბამისად, ჩემი ინფორმაცია ის იმავე ადამიანის მიერ მოწოდებული იმასთან დაკავშირებით, რომ ეს იყო ირაკლი ყობახიძის და მაშინ ისე მომწერა, რომ ხოცი რადიკალები ფიქრობენ, რომ ესე შემოვიდნენ შენთან და შევიდნენ სხვაგან, მაგრამ აქ არსებობენ ადამიანები, რომლებიც ამას არ ეთანხმებიან. ზუსტად ასეთი იყო შეტყობინება. შესაბამისად, ნახეთ როგორ რაღაცა საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ მოხდა საკადრო ცვლილებები, ეთყობა ის ადამიანები, რომლებიც ფიქრობდნენ, რომ გონივრული არ იყოს გადაწყვეტილება და საჭიროც არ იყოს გადაწყვეტილება. ეთყობა აღარ არიან გავლენების მქონე და საბოლოო ჯამში, რაც საბოლოოდ გადაბარდა ირაკლი ყობახიძეს ხელისუფლება ყველამ თავისი სამსახურით, შესაბამის სამსახურით ირაკლი ყობახიძე მიიღო ეს გადაწყვეტილება. ეს არის ირაკლი ყობახიძე. ანუ ის კი არა, რომ გაბიტაშვილმა კი არ მიიღო ეს გადაწყვეტილება, გაბიტაშვილი გადაწყვეტილებას ვერ იღოს, უფრო მეცაც გეტყვი. გაბიტაშვილს აქ ზედამხედველები დაუნიშნეს. გაბიტაშვილი ჩემს სახლში არ შემოუშვეს სუსის გარეშე. იმიტომ რომ სუსი ზედამხედველობდა პროკურატურას, ანუ უყურებდნენ პროკურატურა რა შვებოდა, როგორ იქცეოდა. ანუ დღეს სტრუქტურულად ასია. ანუ გაბიტაშვილს მეთვალყურე ადამიანები გამოუგზავნა ყობახიძემ აი აქ ჩემთან სახლში ჩხრეკის დროს. ეხა ეს ხო პროცედურულად, ანუ არაფერს არ ნიშნავს, რა უნდა მიიღოს, ეხლა შემოვიდე, ჩემი იმის გარდა რომ მართლა საბა დაისტრესდა და მამე ჩემი რომელსაც ნაინსულტარია და ვიდარდა, ხო ყველა იდარდებდა, ხო ამით განსაკუთრებით არაფერს არ ვიღებობ. ამის გარდა რა მიიღო, ეხლა ნახეთ რა მიიღო? სტრესი ადამიანების დაშინების მცდელობა და მაშინ როდესაც ყველა ბრძოლა, პატარა დიდი ბრძოლა წაგებული აქვს, იმიტომ რომ ირაკლი ყობახიძეს უწევს იმის თქმა და მათი გულშემატკივრები ეთხოვენ, რომ აი ბატონო ირაკლი, ჩვენ ვერ ვატარებთ ვერც 9 აპრილსაც არ არის ჩვენი და მნიშვნელოვან თარიღებში დაკარგეს რუსთაველი, დაკარგეს მორალური უპირატესობა. ისინი ფიქრობენ, რომ ნანუკასთან თუ შემოვლენ ახლა, ამითი რაღაცა ადამიანებს ცოტა შიშ დაუნერგავენ და აი შეიძლება ვიმაი ან ასი ამოვნონ მათი ისეთი მხარდამჭერები, როგორიც არის ნინო ჭღარყავა, ხო ხნო, ნინო ჭღარყავა მათი სპიკერი და ახლა იმიტომ რომ ნინო ჭღარყავას ნაირ ადამიანებს ასი ამოვნონ. აი ამას აკეთებენ, რომ ცოტა გული ხომ უნდა მოფხანონ ქართული ოცნების მხარდამჭერებს, რომლებიც არიან ბოლომდე იმედგაცრუებულები, იმიტომ რომ ხედავენ, რომ 9 აპრილს მემორიალთანაც კი ვერ მიდის ეგრეთ წოდებული პრემიერ-მინისტრი. და ამიტომ შეარჩეს ახლა ნანუკა, რომელიც მოდი ესე ვთქვა, ძალიან ძნელი ახლა ძნელი კაცი ცოტა უხერხული ამას რომ მაგრამ ძლიერი ტიპი, ძლიერი გოგო, ძლიერი ქალი, რომელიც არ ნებდება, რომელიც ბოლომდე იბრძვის და აი ახლა მე თქვენ განახებთ, აი აქ რა შეგვიძლია გავაკეთოთ. ვერაფერი ვერ შეუძლიათ გააკეთოთ. და ამაზე უფრო მეტი სამარცხვინო იყო ის განცხადება, რომელიც გააკეთა პროკურატურამ. ამ პირველი განცხადება ხო იყო, რომ ჩვენც კინაღამ ქვეყანა გადავატრიალეთ და უბედურებები ხო ეწერა. ეხლა ნახეთ რა ეწერა. ანუ ადამიანების დახმარება პირდაპირ წერია, რომ იმიტომ რომ ხელმოქმედებას ვაკეთებთ, ჩვენ სახლებში შემოვიდა პროკურატურა სუსი და მოკლედ ჩხრეკა მიმდინარეობს. განსაკუთრებით აგრესიულია ის პროკურორი, აგრესიული კი არა, არასწორია რა ის ადამიანი, რომელიც ნანუკა, რა შეიძლება იყოს შემდეგი, იმიტომ რომ დღეს რასაც ჩვენ ვუყურებდით, მე გეთანხმები, რომ ერთგვარად ისტერიაში მყოფი ძალოვანი უწყება ვიხილეთ, იმიტომ რომ წარმოუდგენელი რაოდენობა დაასიეს თავს ადამიანებს, რომლებიც არც ჩხრეკაზე ამბობდნენ უარს და არც სხვა რაიმე ტიპის წინააღმდეგობას უწევდნენ ვინმეს. რა შეიძლება გააკეთოს შემდეგი ნაბიჯი? შენ ახსენე დაშინების მცდელობა. შესაძლებელია უფრო შორს წავიდეს პროკურატურა ბიძინა ივანიშვილი და გადავიდეს დაკავებებზეც? ნახეთ როგორ არის
მე გაჩნია როგორ ვიმოქმედებთ ჩვენ. ჩვენ თუ ახლა ერთი მინდა რომ პროკურორზე დავამთავრებ. დიახ. მაგრამ თუ შეიძლება და მე ამას დავუბრუნდებით, ციანიდის საქმის პროკურორი არის რაღაცნაირი, იმიტომ რომ საბამთხოვა რომ საბოლოო გამოცდები მაქვს, ეხლა ვამთავრებო რა, საფინალო გამოცდები მაქვს და იქნებ ჩემი კომპიუტერი არ ამოიღოთ, იმიტომ რომ იქ რაღაცა სპეციალური პროგრამაა ჩატვირთული, მოკლედ ეხლა რო არ აქვს ეს რუტინული დეტალები და ძალიან ისე თხოვა. რაც თავიდან იქ სხვა ადამიანებიც არიან და ოკეი, გაითვალისწინეს რომ დაათვალიერეს, ნახეს რომ შიგნით არაფერი არ არის და ციანიდის საქმის პროკურორმა მაინც მიიღო გადაწყვეტილება რომ მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა მოზარდმა ბავშვმა თხოვა რომ არ წაიღოთ, იმიტომ რომ ფინალური მაქვს, თან არ დაგავიწყდეთ. საბა ამითი ფინალური გამოცდა ქონდა დღეს ერთ-ერთი წავიდა სკოლაში, დაწერა ის გამოცდა მოვიდა და მაინც გადაწყვეტა რომ ამოიღოს და საბა ძალიან ემოციური ის ქონდა რა. და მე პროკურორს, ანუ ცოტა ემოციური როგორ თქვა, ხა მაინც ვთქვი რომ მოზარდი ბიჭია და მე მთელი ეს დეტალები არ მოყვა, მაგრამ ძალიან ემოციური შელაპარაკება იყო აქ, იმიტომ რომ მან უთხრა რომ მე თქვენთვის არაფერი ისეთი არ ვითხოვე, თხოვეთ რომ ფინალური გამოცდები მაქვს და გაითვალისწინეთ. ანუ იცით რის თქმა უნდა, მოკლედ ამ იმის გარდა რომ ჩვენ ვიცით სისტემა, იმის გარდა რომ მონსტრია რუსულია, იმის გარდა ვიცით რომ რუსი ოლიგარქი მართავს ქვეყანას, გაბიტაშვილი, ყობახიძე საერთოდ არ ვიცი, რუს ოლიგარქზე უარესიცა, მაგრამ მეორე საკითხი არის რომ უნდა გავითვალისწინეთ რომ აი ამ სისტემაში არსებობენ ადამიანები, რომელთა მორალური ჯებირის არის ძალიან უსასრულო დაბლა და არსებობენ შედარებით ნორმალური ადამიანებიც, რომლებიც შედარებით ნორმალურად იქცევიან. ეხლა რაც შეეხება რას იზამენ. ეხლა ნახეთ როგორ არის, გაჩნია ჩვენ რას ვიზამთ. თუ ეხლა მიხვდებიან ესენი ყობახიძემ თუ მისი ეგო დაიკმაყოფილა და მიხვდა რომ ჩვენ შევშინდით და აღარ გავაგზავნებთ ქველმოქმედებას და აღარ გავაგზავნებთ ჩვენი საქმის კეთებას, მაშინ აღარ იზამენ. თუ მაგრამ ჩვენ ხო ესე არ გავაკეთებთ, ჩვენ აუცილებლად გავაგზავნებთ ბრძოლას. აუცილებლად გავაგრძელებთ ისევ ადამიანების დახმარებას, ნებისმიერი ადამიანის იქნება ეს აქციის მონაწილე, მოაკვდავი ბავშვი, ელექტროენერგია ჩაჭრილი ქალი, თუ ეს იქნება ციხეში მყოფი უდანაშაულო სინდისის პატიმარი. აი მე შეიძლება უკვე ჩვენ აქ ვნახოთ სპეცრაზმი დაყენებული და კადრი ნახოთ როგორ გავყავარ სახლიდან ირაკლი ყობახიძეს და ეგრეთ წოდებულ რაღაცა სუსის ეგრეთ წოდებულ უფროს ოხანაშვილს და წარმოუდგენელ ხალხს. ესეც შეიძლება ვნახოთ, თუ მე არ დავნებდები. მადლობა ნანუკა ჟორჟოლიანს, რომელიც